საქართველოს საკალთბურთო პირველობაზე დღეს მე-18 ტურის ორი მატჩი გაიმართება. რუსთავში ადგილობრივი კლუბი თავდაცვის სამინისტროს გუნდს არმიას უმასპინძლებს საინტერესო შეხვედრა. შედგება ბათუმშიც, სადაც ადგილობრივ გუნდს ჩემპიონატის ერთ-ერთი ფავორიტი ოლიმპი დაუპირისპირდება. ბათუმში იმყოფება დღის ამბების გადამღები ჯგუფი და ახლა იქ არსებულ ვითარების შესახებ პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა გიორგი გულბანი გვიამბობს. მოგესალმებით, დღეს საკალთბურთო კლუბი ოლიმპი ბათუმში საბრძოლო შემართებითა და ასევე საბრძოლო შემადგენლობით ჩამოვიდა. უნდა აღინიშნოს, რომ გუნჩია ვაშა გამყევზე, რომელმაც ტრავმის გამო გასული ორი ტური გამოტოვა და მას საბოლოოდ მოიშვია ეს ტრავმა და უკვე დღეს ასე ვთქვათ შემართებითა და საბრძოლო ფორმაშია. კიდევ ერთი სასიხარულო ფაქტი: ოლიმპის შემადგენლობაში უბრუნდება ხანძრივი მკურნალობის შემდეგ გიორგი ცინცაძე, საქართველოს ნაკრების კიდევ ერთი კაპიტანი, როგორც მოგესალმებით, მან ევროპის ჩემპიონზე მიიღო ტრავმა, რის შემდეგაც აი ხანძრივი მკურნალობის პროცესი გადიოდა და ის უკვე მზადაა სათამაშო, თუმცა სავარაუდო მაინც რომ ცინცაძე მოედანს უკვე მომავალ ტურში დინამოსთან შეხვედრაში დაუბრუნდება. თითქმის 7 თვე გავიდა, რაც ტრავმა მივიღე და ანუ პირველი გამოსვლა იქნება ჩემი მოედანზე და ნამდვილად მოუთმენას ველოდები ამ მომენტს და რა ვიცი, ჩემს კარიერაში ერთ-ერთი მთავარი მომენტი დგება რა, როდესაც უნდა დაუბრუნდე კალბურთს მოედანზე, ამიტომ ნამდვილად მთელი სერიოზულობით ვეკიდები ამ საკითხს. ოლიმპა მატჩი წინა გენერალური რეპეტიცია გუშინ თბილისში დილით გაიარა, რის შემდეგაც საკმაოდ ხანგრძლივი მგზავრობის შემდეგ გვიან ღამით ჩამოვიდა ბათუმში და სასტუმრო ინტურში დაბინავდა. გუნდმა დასვენების შემდეგ თეორიული მეცადინება გაიარა და გიაკადემიანმა უკვე გეონდელი თამაშის ბოლო მითითებები საკუთარ კალათბურთელებს აი დღეს დილით მისცა. გუნდში უნდა ითქვას, რომ საბრძოლო განწყობაა და ოლიმპის კალათბურთელები სრულ მობილიზებით ხდებიან დღეს. უნდა აღინიშნოს, მეორე მხარეც ბათუმში საკმაოდ ინტენსიური განწყობის გეონდელმა და მიუხედავად იმისა, რომ შეხვედრაში ფავორიტად ოლიმპი მოიაზრება, სპეციალები არაფრის დათმობას არ აპირებენ. ოლიმპი გადის ყველა თამაშზე მოსაგებად, აუცილებლად ბათუმი იქნება მოწინააღმდეგე დინამო არმია, მნიშვნელობა არა, აუცილებლად ყველა თამაში უნდა გავიმარჯვოთ რა და მიზანი შესაბამისი იყო, რაც შეიძლება მაღალი ადგილის დაკავება ჩემპიონატში. გუნჩი საუკეთესო გამოვა, რა თქმა უნდა, მოსაგებად გამოვედით. გასულზე საერთოდ ყოველთვის რა თამაში, არაც მნიშვნელობისთან თამაშობ და რა ვიცი, ვეცდებით მაქსიმალურად, რომ დიდი ანგარიშით მოვიგოთ. საბრძოლოთ განწყობილებით და გუნჩი კაი განწყობაა. ჩვენ ახალგაზრდული გუნდი ვართ და ყოველთვის თქვი, მე არაზუსტ არ ვამბობ ფავორიტი ვინ არის, როგორ არის, მაინც ახში თამაშობ. იბრძოლებს. მოგეხსენებათ, ჩვენ ლეგიონერების გარეშე ვართ და მარტო ბათუმელი კალათბურთელები გვყავს. მაგრამ ჩვენ ყველა თამაშს საბრძოლოდ გამოვდივართ და ვიბრძოლებთ ბოლომდე. აქვე კიდევ ერთი საინტერესო ინიციატივა მინდა გაგაცნოთ. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ორგანიზებით მოხდება დღეს ბათუმის მზრუნველმოკლებულ ბავშვთა სახლიდან დაახლოებით 100 მოზარდის წამოყვანა თამაშზე და მათ გადაეცემათ ოლიმპის მაისურები და სხვადასხვა სპორტული ატრიბუტიკა და ალბათ მართლაც შესანიშნავი ინიციატივა, შესანიშნავი ღონისძიება და მე შემიძლია პირდაპირ ეთერში გავისაუბრო ნათია დუმბაძეს, აი ამ აქციის ერთ-ერთ ორგანიზატორს. ნათია, შეიძლება გითხარი რამდენად სისტემატურია ეს აქციები და რა სისახავს ზოგადად მიზნად? მოგესალმებით. ზოგადად საკალთბურთო კლუბი ოლიმპი ყოველთვის ეს დიაქციებით არის რა ერთხელ ჩაგვიტარებია ეს საქველმოქმედო აქცია და ყოველთვის შევესდებით, რომ ქველმოქმედება ყოველთვის იყოს ამ საქმეში და ეხლაც ბათუმში ჩამოვედით, მოვინახულებთ ძმობა მოყვებობავშთა სახლს, მოვიყვანთ მათ თამაშზე, მათ დაურიგდებათ ჩვენი ოლიმპის მაიკები, ასევე ბურთები, კალათბურთის ბურთები და ვთქვი ყველაფერი კარგად. და ბოლოს მინდა შეგახსენოთ, რომ დღევანდელი საქმე ბათუმის ბასკოს დარბაზში მასპინძელ ბათუმსა და ოლიმპში ორი დღეს დაიწყო 15 წელზე. Quadro